ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. სტუდიაში გენა შონია მუშაობს. შეფესე ინფრასტრუქტურა 2008 სამხარეო ადმინისტრაციამ საჩუქრად ბელორუსის ტიპის ექსკავატორი გადასცა. სამხარეო ადმინისტრაციის შუამდგომლობით ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტს ბელორუსის ტიპის ექსკავატორი გადმოეცა. ტექნიკას სანიაღრო არხების ამოწმენდა, სტიქიური უბედურებების შედეგების აღმოფხვრასა და სხვა ტიპის სამუშაოებს ემსახურება. აღსანიშნავია, რომ შეფესე ინფრასტრუქტურა 2008 საკუთარი ხარჯებით ორი ავტომანქანა შეიძინა. მინდა გითხრათ, რომ ქალაქ ფოთში არის სიახლე, კერძოდ კი ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისა და სამხარეო ადმინისტრაციის გუბერნატორის ოფისის უშუალო დახმარებითა და შუამდგომლობით ქალაქს გადმოეცა ერთი ერთეული ტრაქტორი ბელორუსის ტიპის. ეს არის მტვირთველი, რომელიც უშუალოდ ეხმარება სხვადასხვა ტიპის სანიაღრო სამუშაოებისა თუ სტიქიური უბედურებების აღმოფხვრას. რისთვისაც უშუალოდ დიდი მადლობა მათ ამ ტექნიკის გადმოცემისათვის. ქალაქს არ გააჩნდა მსგავსი ტიპის ტექნიკა და ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი და სიახლე. ასევე სიახლეა შეფესე ინფრასტრუქტურა 2008-ში ჩვენთან წლის განმავლობაში დაიზოგა სახსრები და შეძენილი იქნა ორი ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება. ერთი არის ფორდის ტიპის თვითმცლელი, რომლის შეძენაც აუცილებელ საჭიროებას წარმოადგენდა, რადგანაც ეს ერთი ერთეული ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს ჩვენ სამსახურს დროულად და ხარისხიანად შევასრულოთ ჩვენთვის ტენდერით გათვალისწინებული სხვადასხვა ტიპის ვალდებულებები. ასევე შეძენილი იქნა ერთი ძალი ვენის ტიპის ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომელიც ემსახურება თანამშრომლებისა და სხვადასხვა ტიპის ინვენტარის ქალაქის ტერიტორიაზე გადატანასა თუ თანამშრომლების გადაყვანას. ჯამში ეს ტექნიკა დაჯდა 22000 ლარი. შეფესე ინფრასტრუქტურა 2008 ქალაქში საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადანას, მრავალსართულიანი ბინებისა და სკვერების ეზოების მოვლა პატრონებას ემსახურება. ფოთის კოლხეთის კულტურის მუზეუმის შენობის სრული სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის მზადება დაიწყო. ფოთის კოლხური კულტურის მუზეუმის შენობა ბოლო 4 წლის მანძილზე საკმაოდ შეიცვალა. სრულად განახლდა მეორე სართული. ადრე იქ იმდენად მძიმე იყო მდგომარეობა, რომ წვიმის დროს შიგნით ისე წვიმდა როგორც გარეთ. ასევე იატაკი რამდენიმე სანტიმეტრით იყო ჩაწეული და შენობა ჩანგრევის რეალური საშიშროების წინაშე იდგა. მუზეუმის დირექტორის ელენე გაბლიანის განცხადებით, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, ადგილობრივი ხელისუფლებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლების ერთობლივი დახმარებით შენობას აღდგენითი სამუშაოები ჩაუტარდა. 4 წლის წინ დაიწყეთ ეტაპობრივად მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ სავალი გზების ძებნა და ამ სავალ გზებზე ერთ-ერთი პრიორიტეტული იყო ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაფინანსებული სახურავის გადახურვის პრობლემის მოწესრიგება. მას შემდეგ, რაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ აი თავის საკუთარ ხარჯებით შესრულდა გადახურვა შენობა, უკვე დაიწყეთ სხვა ეტაპზე გადასვლა და ამ იმ ეტაპზე ჩვენ მოახერხეთ მუზეუმის ჭერის საგამოფენო დარბაზების იატაკის მოწესრიგება. ამ საქმეში ძალიან კარგი ურთიერთობა დამყარდა ჩვენსა და კერძო სექტორს შორის და მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო APM ტერმინალის ფოთის საზღვაო ნავსადგურის დამსახურება ამ უდიდესი საქმის ამ ეტაპამდე მიყვანაში. გარდა APM ტერმინალისა, მე პერსონალურად მინდა მადლობა გადავხადო ქალბატონ არეკანა და რაიას, რომელმაც შეძლო და იმ ეტაპისთვის ჩვენთვის სოლიდური თანხა, თუმცა ამ მუზეუმის სრული რეაბილიტაციისთვის ეს მიზერული თანხა გახლავთ, შეძლო და ამ თანხების მობილიზება მოხდა მუზეუმს. მუზეუმს მომავალი წლიდან აშენებიდან 110 წელი უსრულდება. ამ თარიღთან დაკავშირებით დაგეგმილია შენობის სრული რეაბილიტაცია. სავალალო მდგომარეობაა პირველ სართულზე, სადაც კოლხეთის კულტურის ექსპონანტებია გამოფენილი. ელენე გაბლიანის თქმით, ამ მიმართულებით ცენტრალურ ბიუჯეტში სავარაუდოდ გარკვეული თანხა იქნება ჩასმული. ამასთან ელენე გაბლიანი ბიზნესის წარმომადგენლებს მიმართავს გამოიჩინონ გულისხმიერება და ფინანსური დახმარება გაუწიონ ფოთის კულტურის ძეგლს. მუზეუმის სრული რეაბილიტაციამდე ჯერ კიდევ ბევრია სავალი გზა, იმიტომ რომ ეს გახლავთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მუზეუმი მთელ დასავლეთ საქართველოში, რომელიც ვიზიტორს უქმნის შთაბეჭდილებას კოლხური დიდების შესახებ.
ამიტომ 21 საუკუნის მუზეუმის სტანდარტებამდე ურთულესი გზა არის გასავლელი, მაგრამ ეტაპობრივად მე მჯერა, რომ როგორც სხვა მუზეუმებმა ჩვენი მუზეუმის შესლებს, რომ შეგიქმნას მნიშვნელოვანი მუზეუმი კოლხური კულტურის მუზეუმის სახით. კოლხური კულტურის მუზეუმის დირექტორი ელენე გაბლიანი აცხადებს, რომ მუზეუმი არა მარტო ფოთის, არამედ ქვეყნის სავიზიტო ბარათი უნდა გახდეს. ფოთის ცენტრალურ სტადიონზე მოყვარულთა შორის საქართველოს ჩემპიონატის ფოთის შესარჩევი ტურნირის ფინალური შეხვედრა გაიმართა. ერთმანეთს მეთოფეები და გადია დაუპირისპირდნენ. მოყვარულ ფეხბურთელთა შორის საქართველოს ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირის ფინალურ მატჩში ფოთის ცენტრალურ სტადიონზე ერთმანეთს გამარჯვებული გუნდები მეთოფეები და გადია შეხვდნენ. დაძაბულ ბრძოლაში 2-1 გადიამ გაიმარჯვა და ზონალურ ტურნირში თამაშის უფლება მოიპოვა. უპირველეს ყოვლისა მივესალმებით მსგავსი ტურნირის ჩატარება საქართველოში, რისთვისაც მადლობას უხდი საქართველოს სამოყვარულო ფეხბურთის ასოციაციას. რა შეეხება მატჩს, ნამდვილად დაძაბული მატჩი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ვაგებდით, მოახერხეთ, შემოაბრუნეთ თამაში და გავიმარჯვეთ. ნამდვილად ძლიერი კონკურენტები იყო და ნამდვილად სასიამოვნოა გამარჯვება. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია და საქართველოს სამოყვარულო ფეხბურთის ასოციაცია ერთობლივად ატარებს მოყვარულთა თასის გათამაშებას დიდ ფეხბურთში. მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული პროექტი არის პირველი სამოყვარულო ჩემპიონატი საქართველოში, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. პროექტში მონაწილეობს 56 მუნიციპალიტეტის 250 სამოყვარულო საფეხბურთო გუნდი. პროექტის მიზანია ფეხბურთის მასობრიობის გაზრდა მთელი ქვეყნის მასშტაბით, ჩანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება საზოგადოებაში, განსაკუთრებით ახალგაზრდებში და ნიჭიერი ახალგაზრდა ფეხბურთელების აღმოჩენა. დღეს ვიყოფებით ფოჩში, სადაც დასრულდა მოყვარულთა თასის გათამაშება, გამოვლინდა გამარჯვებული გუნდი, რომელიც სამეგრელოს რეგიონულ ეტაპზე მიიღებს მონაწილეობას. სამეგრელოს რეგიონულ ეტაპში გამარჯვებული გუნდი კი მონაწილეობას მიიღებს ფინალურ ეტაპზე, რომელიც გამართება თბილისში. ზონალური ტურნირის გამარჯვებული გუნდი კი ფინალურ ეტაპზე მიიღებს მონაწილეობას. ახლა გიქ თავაზობ ჩვენი მეგობარი ტელეკომპანიების მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. გაუფასურებული ეროვნული ვალუტა პრობლემებთან დაკავშირებით შეფასებას გივი ადეიშვილი აკეთებს. ეროვნული ვალუტა მცირედით გაუფასურდა. მიზეზებს საზოგადოება და ბანკებში განმარტავენ. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციასთან საუბარში გივი ადეიშვილი ლარის გაუფასურების მიზეზებს შორის სეზონურ ფაქტორს, ტურისტების შემცირებულ რაოდენობას ასახელებს. ასევე მოსახლეობის მოლოდინებს იმასთან დაკავშირებით, რომ კურსი კიდევ უფრო გაუფასურდება, რაც ლარზე ზეწოლას იწვევს. ეკონომისტი არ გამორიცხავს, რომ კურსის შესანარჩუნებლად ეროვნული ბანკის ჩარევა მომდევნო დღეებშიც გახდეს საჭირო, თუმცა ეროვნული ვალუტის არსებული ცვლილება მას ეკონომიკისთვის საფრთხის შემცვლელად არ მიაჩნია. განგაშო პროგნოზი ამ დრომდე არ არსებობს, არავით არის განგაშის ის არ გვაქვს პროგნოზი და პირიქით ფუნდამენტური ფაქტორი შენარჩუნებულია, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტაბილურ კურს ხელს არაფერი არ უშლის, გარდა იმ სეზონური აჟიოტაჟისა, როდესაც იგივე ზამთრის პერიოდში თუნდაც მოლოდინი არსებობს, რომ ლარი გაუფასურდება, ვინაიდან გვაქვს უფრო მეტი ხარჯები აღნიშნულ პერიოდში, თუმცა ფუნდამენტური ფაქტორები არ არის გაუარესებული და არ ვფიქრობ, რომ მომდევნო პერიოდებში მოხდება ლარის მკვეთრი გაუფასურება. მცირედი მერყეობა შეიძლება შევნიშნოთ ბაზარზე, მაგრამ არა ნიშნულოვანი. ჩვენ ვინაიდან ცირე ეკონომიკა გვაქვს, ეროვნული ბანკის მხრიდან ხდება ჩარევა, ეს მაისიდან თუ გადავხედოთ, ხდებოდა პირიქით დოლარის შესყიდვა, ეხა პირიქით დოლარის გაყიდვა, ვინაიდან არა ფუნდამენტურმა ფაქტორმა არ მოახდინოს კურსზე ზეგავლენა და საერთეულმა ტრანზაქციებმა არ განაპირობოს კურსის მკვეთრი გაუფასურება ან გამყარება. გიადეიშვილი ვარაუდობს, ზამთრის პერიოდში არსებული ლარის არსებული კურსი დოლართან მიმართებაში 2.5-ზე მეტად არ გაიზრდება. ჯიხაშკარის 101 უბნის დარბევის ბრალდებით დაკავებულ კაკოტიბუას ადვოკატმა როლან შონიამ ზუგდიდის პროკურატურაში სარჩევი შეიტანა. ჯიხაშკარის 101 უბნის დარბევის ბრალდებით დაკავებულ კაკოტიბუას ადვოკატმა როლან შონიამ ზუგდიდის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა. ადვოკატის თქმით, გამომძიებელმა დაარღვია საპროცესო კოდექსის 98 მუხლის მესამე ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს მტკიცებულებათა დაუყოვნებლივ გაცვლას, რაც კაკოტიბუას დაკავების შემთხვევაში არ მომხდარა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციაში, სადაც ნათქვამია, რომ კაკოტიბუას ბრალი წარედგინა 173 მუხლით, რაც საარჩევნო კომისიისთვის ხელისშეშლას გულისხმობს, ადვოკატი უარყოფს როლან შონიას მტკიცებით. 2 დღის განმავლობაში კაკოტიბუას ბრალიც არ აქვს წარდგენილი. ბრალის წარდგენა ადვოკატის გარეშე ვერ მოხერხდებოდა და თუ ეს მოხდა, ადვოკატის თქმით, საქმე გვაქვს უკანონო ქმედებასთან. ადვოკატის ინფორმაციით, ბრალდებული 2 დღის განმავლობაში არც დაუკითხავთ, დაკავებულ სამგანცხადებებიდან რამდენიმე საათში წაუყენეს. შეგახსოვთ, ოფიციალური მოთხოვნა და 93 მუხლი საპროცესო კანონისა ითხოვს კატეგორიულად, რომ დაუყოვნებლივ უნდა გადმოეცათ მტკიცებულება. დღემდე არ ამაქვს გასული მტკიცებულებები, გამომძიებლის ნახვას ფიზიკურად ვერ მოხერხდა, წუხელ გვიან დამიკავშირდა.
მანამდე მორიგი არ იყო და ისვენებდა როგორც მითხრეს. შესაბამისად 93 მუხლის მეორე ნაწილის თანახმად ყველა მტკიცებულება რაც მას ხელთ არის დაუშვებელია ვინაიდან დაუყოვნებლივ არ გაუცვალა დაცვას მოთხოვნის მიუხედავად, რასაც კანონი ავალებდა. ამიტომაც ჩვენ საჩივარი შევიტანეთ ახლა პროკურატურაში ყველა მტკიცებულების დაუშვებლად ცნობისა და კაკოტიბუას განთავისუფლების შესახებ დაკავებიდან. აღნიშნულის გარეშე კაკოტიბუას დაკავებას მოხდა ყოველგვარი საპროცესო ნორმების დარღვევით, ის არის ფაქტობრივად უკანონო დაკავებაში. შესაბამისად უნდა განთავისუფლდეს დაუყოვნებლივ და რაც შეეხება ინციდენტს, საერთოდ შეხებაში არ არის ფიზიკურად არც იმყოფებოდა. მე სპეციალურად გამოვკითხე გუშინ მთელი დღის განმავლობაში კომისიის წევრები და განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის მიერ დანიშნული კომისიის წევრების საუბრო უბანზე, ყველა ორივე უბანზე კატეგორიად უარყოფს, რომ ტიბუა საერთოდ ფიზიკურად არ ყოფილა მან სიახლოვეს. არა, ბრალი არა აქვს ჯერ წარდგენილი, შესაბამისად არის დაკავებაში. თვითონ პიროვნება უარყოფს, შიმშილობს, ცუდად არის არტერიული გიპერტენზიისა და გულის შეტევებით 20-ათი მეთვალყურეობის ქვეშ ყავთ. ექიმის შესაბამისი დოკუმენტების ფორმდება მან და ყოველ დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ ახდენ მეად გამოთხოვას, როგორც კი ფორმდება იმის მიხედვით პერიოდულად. ესეთი მდგომარეობა წარმოუდგენელი ახლა 60 წლის მოხუცი დაიჭირო იმისათვის, რომ რაღაცა ისეთ ხმედებას აბრალებდა, რომელშიც მონაწილეობა რეალურად არ მოუღია. საერთოდ ახოსა წარმოუდგენელი. არანაირი ხო გეუბნებით ორი დღეა ვითხოვთ ამას და მიუხედავად იმისა, რომ უნდა იყოს გადმოცემული კანონის თანახმად და მისი გადმოცულობა როგორც მოგახსენეთ დღეისთვის უკვე დაუშვებელ მტკიცებულებად იწვევს ცნობას ყველა მათხრებმა გაუძლესად არსებული მასალისა, არა გვაქვს გადმოცემული მტკიცებულება და მე როგორც მოვიკვლი მაინტერესებს ყველა კომისიის წევრი გამოვკითხე სპეციალურად, რომ თვითონ მიმეგდო რაღაც საფუძვლის, როგორც მოგახსენეთ ყველა უარყოფს კაკოტიბუას დარბევაში მონაწილეობას. თვითონ თუ დაიკითხა ამ თემასთან დაკავშირებით ახალი წესის თანახმად თვითონ პროცედურა მას სახალხო დამცველის წარმომადგენლით შეხვდა და ყველა გამოკითხვაში აფიქსირებდა და ჩემთან განმარტებაშიც რომ რაფსაც ყვებოდა ის როგორ დააკავეს, როგორ მოიყვანეს და რა საუბარი უნდა იყოს, დაკითხვის ფორმა პროცედურა კანონით დადგენილი არ ჩატარებულა. რაღაცაზე მომაწერიეს ხელიო აცხადებს, მაგრამ აჩქი არ ხონდა მასთან პლუს 3.5 ნომრის აჩქი მარობს ის გარეშე. ხსენებთ, რომ ჯიხაშკარის ასმერვე უბნის დარბევის ბრალდებით კიდევ ერთი პიროვნება გიორგი მხეიძეა დაკავებული, რომელსაც სასამართლომ წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი ამით ორშაბათამდე გეძლიერებით.